ძალიან მნიშვნელოვანი თემაა დასავლეთის გარდა უკრაინასთან ჩვენი პოზიციონირება. თქვენ ბუქარესტი ახსენეთ და მე მახსოვს ყოველთვის, როცა საქართველო ცდილობდა წინ წაწევას ერთი ნაბიჯით ევროპისკენ, ნატოსკენ, ყოველთვის იყო უკრაინასთან ერთად და იქაც საქართველო და უკრაინა გახდება ნატოს წევრები. მაშინ საქართველო იყო ლიდერი, უკრაინა ჩვენზე მიმული, ახლა სამწუხაროდ ეს ვითარება შეიცვალა. უკრაინასთან სააკაშვილის ურთიერთობაში სააკაშვილის ფაქტორი, ზელენსკის ზარი პრემიერ ministr Garibashvili-tan da Ludmila Denisova, romelic sakhalkho damtsvelia Ukrainashis Tbilisi imqopeba, itkhos khvachor Saakashvili-tan shekhodras akhali informatsia dagvetsia, is tsers rom shekhda akhla advokateps da khval imedi aks rom tviton sheamotsmebs informatsias romelic miigo pendentsiuri sistemis ganelodeba is dasturs rom sheva da moinakhulebs Mikhail Saakashvili-s imedovnebs qol shemtkhovashi motkhovnili aks mas es shekhodra da akve ambobs rom misi uplebebi unda igos datsuli tsamebis tsinaagmde gadamianis sa medicino upleba da aseve uplebebi romelic sasamartloze dasrebas gulisxmobs aseve akve am ganzkhadebashi is tsers rom konsiliumis tsevze Nino Sharashenidzeze daqnobito man miatsoda informatsia sakartvelos khelisuflebas rom gastroenterologi unda charton am protsesshi imtrom Saakashvilis is esaciroeba magra miukhedavat amisa meore dges konsiliumi ver shekhda klav Mikhail Saakashvilis da am qolopri shemozmeba mas khval unda ადგილზე უკრაინასთან ეს დამოკიდებულება მაშინ როცა მთელი მსოფლიო გველაპარაკება იმაზე და ეს არის სამწუხარო დიდი ფაზლის ნაწილი რომ რუსეთია მობილიზებული უკრაინის საზღვართან და ამერიკიდან დაწყებული ევროპით დამთავრებული ყველა ამაზე საუბრობს რომ აფრთხილებს რუსეთს და არის დიდი მოკლედ გაფრთხილება ამ მიმართულებით რომ თავი შეიკავოს ყოველგვარი პროვოკაციისგან ამ დროს სად არის საქართველო აი ამ პოლიტიკურ შურისძიების ნაწილში სააკაშვილის გნუერევით ამ სახელმწიფო საქმეში, აი თითქოს ღარიბაშვილის პასუხშიც ეს პათოსი იყო ზელენსკის ზარის შემდგომ. კი ახ, ეს პათოსი არის, რომ ჩვენ ვართ სუვერენული სახელმწიფო და ნუ ერევით, ზუსტად ისე როგორც უპასუხებდა მაგალითად და პასუხობს მაგალითად ლუკაშენკო, როცა რაღაც ეუბნებიან ბელორუსში მიმდინარე პროცესებზე, ხო? ამ შემთხვევაში ხა, ბოდი ესე ვთქვათ, პირველ რიგში მიხეილ სააკაშვილი უნდა იყოს ქართული საზოგადოების გადასაწყვეტი პრობლემა და არა უკრაინის, ხა ის უკრაინის მოქალაქეა და ძალიან დიდ პატივს უცემ, რასაც უკრაინა დღეს აკეთებს მისი მოქალაქის დასაცავად. როგორც სააკაშვილი უკრაინის მოქალაქეა და ჩვენი პრეზიდენტი იყო. და ამიტომ ქართული საზოგადოების ღირსების საკითხია ის, რომ მისი პრეზიდენტი ციხეში არ მოკვდეს შიმშილობისგან. იმიტომ რომ საქართველოს მომავალს დაანგრევს ეს და ქართულ საზოგადოებას დაანგრევს. უკრაინის მომავალს არ დაანგრევს. ამიტომ პატივს უცემ უკრაინის სახალხო დამცველსაც პრეზიდენტ ზელენსკისაც მათ ნაბიჯებს, რასაც ისინი დგავენ საკუთარი მოქალაქის დასაცავად, ოღონდ ვიმეორებ, მათთვის მოქალაქეა და ჩვენთვის არის პრეზიდენტი, ჩვენ მომავალს ეხება, ჩვენი საზოგადოების ფლიადობას, ამიტომ გადამწყვეტი უნდა იყოს ქართული საზოგადოების ნაბიჯები. და ცალკე თემაა კიდე მარტო სააკაშვილი კი არა, ზოგადად უკრაინას როგორ ექცევიან, ანუ როცა უკრაინის სახალხო დამცველს პრობლემას უქმნი და ცდილობ არ შემოუშვა და შემდეგ არ შეახვედრო. როცა ერთ-ერთ ყველაზე ცნობილ და პატივსაცემ ჟურნალისტს უკრაინაში, საერთოდ არ უშვებ გორდონს და საზღვრიდან აგდებ აქ, მაშინ როცა პოზნერს დაბადების დღეებს უხდი, ხო, ფიანდაზით ხვდები და პატრულის ესკორტით დაატარებ პოზნერს, რომელიც შენი ქვეყნის რღვევაში მონაწილეობდა და გორდონს, რომელსაც კარგის მეტი არაზდროს არ უთქვია საქართველოზე, საზღვრიდან აგდებ, გეგონება ვიღაცა დამ შავი და ტერორისტია. როცა უკრაინელ ადვოკატს არაძლევენ საკუთარი მოვალეობის შესრულების უფლებას, ხო? ეს ხო უკრაინის სახელმწიფოს მიმართ უპატივცემულობაა და არა მხოლოდ მიხეილ სააკაშვილის უფლებების დარღვევა. და მიდის ეს ხელისუფლება, ამაზეც მიდის, ყველაფრის დაზიანებაზე მიდის. ევროკავშირთანაც, უკრაინასთანაც, ამერიკასთანაც მიდის აი იმ ორი სიტყვის გამო, რაც წეღად ახსენეთ, Amnesty International-ი პოლიტიკური შურისძიება. Და ეს ორი სიტყვა კარგად დავიმახსოვროთ, იმიტომ რომ Amnesty International ეს არ არის ერთ-ერთი არასამთავრობო, ეს არის ის არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც არის სტანდარტის და ტონის დამწესებელი. Და რასაც ამბობს Amnesty International-ი, მას შემდეგ იმეორებს როგორც წესი სახელმწიფო დეპარტამენტიც და ძალიან ბევრი სხვა ოფიციალური უწყებაც. ამიტომ ეს ორი სიტყვა, პოლიტიკური შურისძიება, ძალიან ბევრჯერ შეგხვდება წინ და ძალიან ბევრჯერ დაგხვდება წინ და მათ შორის საუბედუროდ საქართველოს სკეპტიკოსები, ვინც ევროპაში ბევრია, იმ სოციალისტებში სხვადასხვა რომლის წევრიც ქართული ოცნება. აი ეს სკეპტიკოსები რო ცდილობენ რომ არგუმენტი მოძებნონ რატო არ უნდა იყოს საქართველო ნატოს წევრი,
Ai amitom, ai am ursit cu asbeuri de a cuedrepsin, rocue ca nasada, politicul șuri zieba mim din areops, misi prezidenti, scopil prezidenti, si da abdec, vera ca ma copileps, NATO standards. Ai schineba, ce ani cu ea nici problema. Samsung haro realoba, magram realoba, arat cu ea nahlamo, evit, belorusis gan șorsu, ar tome șirat cu amam, kit, hoas magram, magram paralele biari, Samsung haro, zalian. Și mi tot iar, ar trohele supleba cu haos cargi. Cartul ma sazoga doebam gaia, arat zalian didigza, imistisro, belorusis gan șorsu, copilicavit. Martla Shortsward. Am traiectorii, nu le-au uahlaudat, e problema.